ინდიელების მუსიკის შემდეგ ქართული ტანვარჯიშის დრო მოვიდა. სცენაზე გასასვლელად სალომე ფაჟავა ემზადება. მე ვარ სალომე ფაჟავა, 16 წლის, თბილისიდან, მხატვრული ტანმოვარჯიშე. გამარჯობათ. გამარჯობა. შეგუსრულებთ ნომერს გურზებით ვარჯიშს. ვა, საინტერესოა წარმატებას გისურვებთ, იმედია მოგვეწონება ძალიან. ხედავ ესეთ ტანმოვარჯიშეს ქართულ მოტივებზე რო ასეკრებული იყო. აბა, დარბაზის ახსენ დამოდგა, ყველა გამხიარულა ამომერვა. ართოვანება გამოიწვია დარბაზის. არაჩვეულებრივი გოგო ხარ, ულამაზესი, ძალიან ზუსტი და პროფესიონალი. სად გამოდიხარ, რასაკეთებ ხოლმე სპორტულ შეჯიბრებებში იღებ მონაწილეობას? საერთაშორისო ტურნირებზე გამოვდივარ. ვარ ევროპის ჩემპიონატის პრიზიორი ბრიჯა. არაჩვეულებრივი. მსოფლიო ჩემპიონატზე მოვხდი ფინალში წელს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და შენი ბრწყინვალე ნამუშევარი გვაჩვენე. ეს არის ნათელი მაგალითი იმის თუ ლოკალური როგორ შეიძლება გახდეს საერთაშორისო და დიდი მადლობა ამ ორიგინალური ნომრისთვის. მინდა რომ ხო, ნუ გვაჩვენებ იმას, რასაც საერთაშორისო შეჯიბრებებზე აჩვენებ. აი, უფრო როგორ გითხრა, აი, მეტი ცეკვა იყოს და ნაკლები სპორტი. ძალიან მაგარია. მეტი გვიცეკვე, მეტი გვიცეკვე. მე რა თქმა უნდა, ბევრ გზის კი. მეც ვამბობ ძალიან დიდ და ძალიან დამაჯერებელ კის. მადლობთ. საერთაშორისო კი. რაჭა, ჩემი სიყვარული და ჩემგან მეოთხე კი. დიდი მადლობა. რაჭული ტანვარჯიში ყველას მოეწონა. სალომეს მეორე ტურში შევხვდებით. ოჩა, რა მაგარი რაღაცები ჩაატარე, როგორ დააბზრიან სცენა. დროშა. აი რაჭურიტაში ბიჭო გიორგუნა, აი გოგო, მოკლედ. მაგარია. გილოცა, ძალიან მაგარია. ოჩა, გელოდებით შემდეგ ტურში. მადლობა.